ევროკავშირი საქართველოს სამოქმედო გეგმის ფარგლებში მომზადებული 2010 წლის ანგარიშის პრეზენტაცია დღეს თბილისში გაიმართა. დოკუმენტი ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელმა ფილიპ დიმიტროვმა წარმოადგინა. მან ანგარიში მოყვანილ მნიშვნელოვან დეტალებზე ისაუბრა. დიპლომატის განცხადებით, საქართველოს 2010 წლის მიღწევებიდან ყველაზე მნიშვნელოვანია სასამართლო სისტემის სრულყოფის კუთხით მიღწეული წარმატებები, საკონსტიტუციო რეფორმა, წინსვლა ბიზნესის საკითხებში და კორუფციის აღმოფხვრა ადმინისტრაციულ სტრუქტურებში. ეს საქართველოს მიერ ევროპის სამეზობლო პოლიტიკის ფარგლებში შემუშავებული სამოქმედო გეგმის შესრულების მეოთხე ანგარიშია. საერთო შეფასებით, საქართველო აღწევს პროგრესს. ზოგ სფეროებში მნიშვნელოვნად, ზოგან კი გარკვეულწილად. რა თქმა უნდა, რჩება რიგი გამოწვევები და პრობლემები, რომლის გადალახვაც საჭიროა. ზოგადი შეფასებაა, რომ საქართველომ მიაღწია წინსვლას ევროპის სამეზობლო პოლიტიკის პრიორიტეტების განხორციელებაში. მიღწევებია რიგ სფეროებში, სამართლის სისტემაში, კონსტიტუციო რეფორმა მიიჩნევა პროგრესულად. ასევე აღსანიშნავია ვაჭრობისა და ბიზნესის განვითარება. განსაკუთრებული პროგრესი აღინიშნა ადმინისტრაციული კორუფციის დაძლევის თვალსაზრისით. ამავე დროს ანგარიში ნათქვამია, რომ საქართველომ უნდა გააძლიეროს ძალისხმევა დემოკრატიის განვითარებისთვის, განსაკუთრებით მასმედიისა და სიტყვის თავისუფლების სფეროში.